მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ორაკული. ორაკული ასეთ თემაზე, რასაც თქვენ ელოდებით მომავლიდან. პირად საკითხებში, რასაც ელოდებით თქვენ მომავლიდან. ნახოთ. რას ფიქრობს თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე? Რას ფიქრობს? თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე ფიქრობს, რომ არ იყოს ჩაჩხერილი ვიღაცა ქალბატონი, მესამე პიროვნება, რომელიც აი ძალიან ძალიან შხამავს ამ ურთიერთობას. ნახეთ, გასასუფთავებელია ეს სივრცე, ეს თქვენი ურთიერთობა. აქ ჩანს პაჟის კვერთხები. Pajis kvertxebi, ki baton aris survili, magram ra gitkhradaba ai am pajis khelshi, maizamaits urtiertobis gagzelebis perspektiva, vnakhot aba ramdenat gakt urtiertobis gagzelebis perspektiva. Rats ukve saubrobt chven tsarsulze, es mohta ukve tken chkhovrebashi. Vnakhot aba ekhla rogor khedat. Vigatsa gavida tkeni chkhovrebidan. Ekhla rogor khedat tken. Ехла ამ ეტაპზე როგორ ხედავთ? თქვენი იმედი რომ ყველაფერი კარგად იქნება, როგორ ხედავთ თქვენს მომავალს, თქვენს პარტნიორს, თქვენ ერთად ნახოთ. რაღაც გადაივლის აი ეს თქვენი უარყოფითი ნეგატიური რაღაც ველი. გადაივლის აუცილებლად, იმიტომ რომ სამშვიდობოზე ჩანხართ. Ჩანხართ კიდევაც და ნახეთ რა კარგი ამბები მოდის. ათიანის მონეტები, აი ეს წიგნი. ინახავს ძალიან ისეთ მშვიდობიან, ძალიან კარგ ბედნიერ ინფორმაციას, რომელიც თქვენ გელოდებათ. ათიანის მონეტები, ეს მოიაზრება დაოჯახებასთან, ბედნიერებასთან, ფინანსურ კეთილდღეობასთან, მატერიალურ კეთილდღეობასთან. თქვენ გამოდიხართ რაღაც აი ესეთი ჩიხური მდგომარეობიდან, რომელიც ჰქონდათ წარსულში. აი იმ სიტუაციიდან, რომელიც გამოჩნდა, რომელიც წავიგითხეთ წეღან. ის მთავრდება წარსულში გადადის და გამონათება ახალი მრავლობითი ამბები, ძალიან კარგი ამბები მოდის. ძალიან კარგი. თქვენი გაძლიერება ამ ფონზე. Თქვენი გაძლიერება ჩანს ამ ფონზე. ხანდახან გაგახსენდებათ ხოლმე წარსული, რომელიც აი ესეთი როგორც წვეტიანი დანა, ისი გჩხლიდავთ. ძალიან ცუდად გახსენდებათ, ამიტომ აქედანაც გამოსავალი არის მშვენიერი. Ну, გაიხსენებთ. ეცადეთ რომ არ იფიქროთ ამაზე. კი ბატონო, ეს დასრულებულია ეს ამბავი, ამოვიდა და დასრულებულია. Ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ჩანს კურსი. აბა საით მიდის ეს თქვენი ცხოვრების კურსი? მიდის ყველაფერი კარგისკენ. თქვენი ცხოვრების კურსი. ენერგოინფორმაციული ველი, რომელზედაც თქვენ დგახართ და რომელთაც მიდიხართ ეს კურსი, მიდიხართ დაოჯახებისკენ, სიყვარულისკენ, ბედნიერებისკენ, კმაყოფილებისკენ. თქვენი სივრცე გასუფთავდება. გესმით? თქვენი სივრცე უნდა გასუფთავდეს და გასუფთავდება. ამას გააკეთებს აი ეს განსაცდელები, რაც თქვენ გაქვთ გადატანილი. აქ ჩანს რაღაც ქალბატონი, რომელსაც თავისი პირადი ცხოვრება არ გააჩნია და ნუ სხვის ცხოვრებაში ყოფს ცხვირს ძალიან ისე უშნოდ. მაგრამ აქვე არის კოსმიური ციფრი. ცხრიანი, რომელიც თქვენ გეხმარებათ. რა კარგია, ნახეთ. რაღაც ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, აი ესეთი, ძალიან ნათელი, იმედიანი. ახალი ამბები მოდის თქვენ ცხოვრებაში, ძალიან კარგი, თქვენკენ მოდის კარგი ამბები.
გასაღები, გასაღებსი ჯერთ ხელში. ორი სამიანი, ხვთი ორი ციფრები, ორი სამიანი. გასაღები, რომელიც თქვენს ხელშია, რომლითაც თქვენ გახსნით ახალ გზას თქვენ ცხოვრებაში. Ახალი გზა, რომელიც თქვენ გაგიყვანთ სინათლეზე. Nanatri sinatle, nanatri siharul, nanatri bedriniereba, romes tveni se genatrebat. Ეს არის მომავლის, modit aba taruseve gitkhot, kidev damatebit. Klasikul taruseve gitkhot. Ეს იყო ორაკული მშვენიერი პასუხით. Აი ესეთი ოქროს გასაღები, გიჭირავთ ხელში. Ეხლა ვნახოთ ჩვენ ტარო რა სიტყვის. Ჩვენს მომავალზე. Რასაც ელოდებით. Სამყაროს თუ არ დავეხმარეთ ჩვენ თვითონ. ჩვენი მომავლის დადგენაში და შექმნაში. Ისე აბა რანაირად უნდა იყოს. Მაშინ როგორ არის იცით? Შეიძლება ეხლა ვიღაცამ თქვას რომ ჩვენი მომავალი ღმერთმა იცის მარტო. Იმიტომ რომ ერთმა ქალმა მომწერა. ქალბატონო, მარტო ღმერთმა იცის ჩვენი მომავალი როგორი იქნებაო. ჩვენი მომავალი ჩვენ ვიცით. Და ჩვენზეა დამოკიდებული ჩვენი მომავალი. ბედისწერა გვთავაზობს მრავალ ვარიანტს. ჩვენ ვირჩევთ ზოგი ერთ ვარიანტს ირჩევს და თქვათ, არ არის კმაყოფილი ამ ვარიანტით, მაგრამ მაინც არის ის ახლა ეს, რომ უნდა შეცვალოს კურსი. Ან და შეიძლება ისეთი რაღაცა ხდება მის ცხოვრებაში, რომ ძალაუნებურად ცვლის კურს, ხო? Აი ესეც არის. Აი დაუშვათ რაღაცა ზედიზედ ხდება ცუდი, ხო? Ნეგატიური რაღაც თქვენ ცხოვრებაში, შეცვალეთ კურსი და გადადით სხვა ველზე. Ასეთნაირად შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ბედის ხაზი. Აბა ნახოთ როგორ ხედავს თქვენს მომავალს. Таро. Რატო გეხართ შიშით? Ეს თქვენი გზა. თქვენი გზა არის, ნუ გეშინიათ. გადადგით ნაბიჯი, თქვენ გელოდებათ წარმატება. Როგორ ხედავს წარმატებას და თქვენს მოყოფილებას იმ შემთხვევაში თუ ნაბიჯს გადადგამთ? Აი ნახეთ, თქვენი წარმატება. Ოღონდ მატერიალურ დონეზე. Აქ არ მოიაზრება პირადი ურთიერთობა მარგანზე. თქვენი კმაყოფილება პირადი ურთიერთობით. ჩანს შეხვედრა, ახალი ნაცნობობა, ძალიან კარგი. ძალიან კარგი. Შეიძლება ითქვას რაღაცა სიყვარულსაც სიყვარულის დაწყება, სიყვარულის დასაწყისი აქ. Მაგრამ აბა ნახოთ რა გაგრძელება ექნება აი ამას. Რა გაგრძელება იქნება ამას? Აქ ჩანს მესამე პიროვნება ქალბატონის სახით, რომელიც ეცდება, რომ ეს ურთიერთობა დაარღვიოს. Ნახოთ, შეიძლება უკვე არის ეს ურთიერთობა. Ნახოთ, კონფლიქტის ზონიდან გასვლა. მამაკაცი განცდებშია თქვენს გამო, ქალბატონო. ქალბატონებო, თქვენს გამო მამაკაცი განცდებშია, რომ არ უნდა თქვენ გახვიდეთ მისგან. Ნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Თქვენ აქ ჩანხართ როგორც დამოუკიდებელი ქალბატონი, წარმატებული ქალბატონი, იმიტომ რომ მადლი გადმოდის ღვთისა, ფინანსური მადლი, მაგრამ ეს არის რაღაც ერთჯერადად და დანარჩენი თქვენ უნდა განაგრძოთ, ხო? Აბა ნახოთ გაგრძელება ფინანსური რაღაც მადლის და საჩუქრის. Კი ბატონო, გამარჯობა. ემოციური გამარჯობა ჩანს. გახარებული ჩანხართ. ესე იგი, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ აი ამ ურთიერთობაში მაინც და მაინც არ გიმართლებთ, რაც მომავლიდან ჩანს. სამაგიეროდ ფინანსურად, მატერიალურად გაიმარჯვებთ თქვენ და კმაყოფილება ჩანს. ეს როგორც აი სამყარო თითქოს დააბალანსა ეს სიტუაცია. Პირად ურთიერთობაში არ გიმართლებთ ამ პიროვნებასთან, მაგრამ სამაგიეროდ რაღაცა საჩუქარი მოდის სამყაროდან. Მოდით ნახოთ ახლა. Ყველა ქალბატონს უნდა რომ იყოს ბედნიერი, ჰყავდეს ოჯახი, მეუღლე, შვილები. Ეს არის ბუნებრივი მოთხოვნილება.
bunebrivie rom gindat ro iqot bedinieri. Vnahot tkvens bedinierebas rogor khedavs. Rogor khedavs tkvens bedinierebas da ro samomavlot rogor khedavs tkvens bedinierebas. Ela peri tsudi midis tsarsulshi. Da inakhet tkveni momavali. Tkveni momavlis bedinereba i asetia. Tkven midihart. Tkveni kursi sheitsvleba da amisi izulebuli gaxtebit rom kursi sheitsvalos. Ise tkventit rom ver pikrobdit, amas amis mopikrebas ver axerxebdit rom kursi shegetsvalt, magram ragatsa moxteba iseti rom et shegatsulevinebt kurs. Tkveni nakhet triumfaluri sula chans, ragats gamarjvebuli da uakhlovdebit ai amas. Es ari 10 anis monetebi, zalyan miqvars ai es arkani. Am arkanshi moyazreba bevrnairi bedinireba. Ეს არის უძრავი ქონების ყიდვა, ვისაც ბინა არ აქვს, შვილის ყოლა, ვისაც შვილი არ ყავს, წარმატება მატერიალური, ფინანსური წარმატება, სასამართლოში გამარჯვება, ვისაც ეს პრობლემა აქვს, აგრეთვე ავადმყოფობის დაძლევა, ვისაც ეს პრობლემა აქვს, დაძლევს ავადმყოფობას და დაოჯახება და ყველაფერი კარგი მოიაზრება ამ არგანში. ეს გელოდება თქვენ. Ai ase da inaha darom, tkve ni momavali. Ce gizle da skrinot, ce inahot, rugorc gzamkulevi, da e igos es programa tkve ntvis. Mobil urs, ce inahet. Nuravis nu achuenept. Nuravis nu achuenept, es igos tkve ntan. Tkve nts mobil urs. Rom ai aman am urma. Informatsia im ushaos tkve ntan mimartebashi. Tkve ngelodeba tic armateba, bedinireba, kargat opna, და ყველაფერი კარგი ღვთისმფარველობა. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის ასე ვთქვა სანაცო საპასუხოთ ამ ინფორმაციის საპასუხოთ თქვენგან. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათთვის, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგისურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ შემდეგ ნომერზე 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მესიჯად დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.